se inizia con la parlava, sergavo. Ეს გახლავთ ხაბრიდან დაკავშირებით, როგორ ქუთაისის მოსახლეობა როგორ განიცდიდა მოხდა რა ამბავს. აი მათი ხაბრის გარდაცვლილი სურათები, ეს გახლავთ ისტორიული ეთნოგრაფიული გვერდით მდებარე სკვერი. ხაბრი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დღე არის ჩვენი საქართველოს ისტორიაში, ამ ტრაგიკული დღის დაიწყება როგორ შეიძლება. მე ძალიან ძნელად მახსენდება ისეთი გაერთიანებული, ერთმუშტად გაერთიანებული საქართველო, როგორც 9 აპრილს იყოს და მე თავად გახლდით იმ დროს და ეს ჟურნალტელი ეხლაც მივლის რა განწყობაც იქ იყო და რა ემოციაც იქ იყო. ამიტომ ეს არის ყველა ქართველისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ძალიან ემოციური დღე.